rejimçi da komitese ormuz da xuti futis karnebshi da im shemtkhovesh tu shekitkhobi dagigrovdebat sheginet pirdapir damiso shekitkhobi gamatsqvetinot da damiso shekitkhobi an tema razet chven visaubet es gakhvat tema romelits chemi ganmosakhedidan rats upro dro gadis mit upro aktualuri khteba chvens realobashi da es ari korporatsiuli martva ან ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ დაახლოებით 20 წლის უკან და საქართველოსში კორპორაციული მართვა ისეთივე აქტუალური და მოთხოვნადი იყო, როგორც ის არის დღეს და რომელსაც ვიყოდი პირადად ჩემი განმოსახედიდან მიმაჩნია, რომ მომავალში რაც უფრო მეტად გავა დრო, მით უფრო მეტად აქტუალური გახდება ეს დარგი. Ну ეხა ეს პირდაპირ თავშივე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის სამართლის დარგი და ეს არ არის მხოლოდ იურისპრუდენციის მიმართულება. ეს არის მულტიდისციპლინური სფერო, მულტიდისციპლინური მიმართულება, რომელიც იურისპრუდენციასთან ერთად თავისთავში აერთიანებს აგრეთვე კორპორაციულ ფინანსებს და კომპანიის, ასე ვთქვათ, სტრატეგიულ მენეჯმენტს, დიდი კომპანიის სტრატეგიულ მენეჯმენტს, მე აგულისხმობ პატარა ფირმებს და პატარა კომპანიებს. ეხლა რომ დავადაროთ ესე ამ თვალსაზრისით სამართლის რაღაცა ყველაზე ხშირად გამოყენებადი ტრადიციული სამართლის დარგები როა ვთქვა სისხლის სამართალი, ჩვენ ვიტყოდით იმას, რომ ვთქვა სისხლის სამართალი 20 წლის უკან და საქართველოში ისეთივე აქტუალური იყო, როგორც დღეს არის აქტუალური და ის ყოველთვის აქტუალური დარჩება ალბათ მომავალში. მაგრამ კორპორაციული სამართალი არის კორპორაციული მართვა, მოდით ასე ვთქვათ, ვითარდება ქართულ ასე ვთქვათ სამეწარმეო მენტალიტეტთან ერთად და ქართულ ბიზნესთან ერთად. კორპორაციული მართვის ერთგვაროვანი ნორმატიული საკანონმდებლო გარმარტება ჩვენ ქართულ კანონმდებლობაში არ გვხვდება. რა არის კორპორაციული მართვა, ასე ვთქვათ, ქართულ კანონმდებლობით არსად არ არის რეგულირებული და განსაზღვრული და მაგრამ ალბათ ყოველას გაქვთ ესეთი წარმოდგენა, რომ კორპორაციული მართვა კორპორაციული მართვის ფარგლებში არსებობს საკმაოდ დიდარი ლიტერატურა და ნუ რა თქმა უნდა ცალკეული ავტორი თავისებურად ცდილობს კორპორაციული მართვის დახასიათებას და კორპორაციული მართვისთვის რაღაც შესაძლებელი განმარტების მიცემას. ძალიან ესე უხეშად რო ვთქვა კორპორაციული მართვა ეს არის ძალიან დიდ კომპანიებში, ანუ მემხედველობაში მაქვს დიდი სააქციო საზოგადოებები, იმდენად დიდი რომ იქ აქციონერები თქვა ერთი და ორი კაცი კი არ არის, არამედ შეიძლება რამდენიმე ასეული ადამიანი ან რამდენიმე ასეული პირი იყოს, ზოგადად ინტერი ფიზიკური პირი თუ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი. აი ამ ძალიან დიდ საქციო საზოგადოებებში კომპანიის მართვის, ანუ სტრატეგიული გოლის, ცალკეული სტრუქტურული ერთეულების ფუნქციათა განსაზღვრას, ფუნქციათა რეგულირებას განსაზღვრავს კორპორაციული მართვა. არა მარტო ფუნქციებს განუსაზღვრავს, არამედ აი ამ დიდ კორპორაციებში მართვის სტრუქტურულ გოლებს შორის რა ურთიერთქმედება, რა ურთიერთკავშირი უნდა არსებობდეს. ეხლა რა თქმა უნდა ამას ვინც ვთქვა იურისტი ან მომავალი იურისტი კარგად ხვდება, რომ ეხლა ალბათ ერთი განმოსახედია შეიძლება ისეთი წარმოდგენა შეგვეს მას, რომ ამას ხო ისედაც არეგულირებს კანონმდებლობა, ვთქვა მეწარმეთა შესახებ კანონი, კომპანიის წესდება და კომპანიის რაღაც შიდა დებულებები შეიძლება განსაზღვრავენ. მაგრამ კორპორაციული მართვა, მინდა გითხრათ, რომ აი ამ საკანონმდებლო ჩარჩოებს, როგორც ეროვნულ საკანონმდებლო ჩარჩოებს, აგრეთვე არა მხოლოდ ეროვნულ საკანონმდებლო ჩარჩოებს, ვთქვათ, რაღაცა იგივე ეროვნული ბანკის, ვთქვათ, პრეზიდენტის, ვთქვათ, ნორმატიულა კანონქვემდებარე აქტებს სწდება მისი მასშტაბი და ის გადის, ასე რომ ვთქვათ, საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის იღწევებამდე ცადის. ანუ რას გულისხმობ, რომ რაც უფრო დიდია კომპანია, მით უფრო მეტი აქვს ამბიცია, რომ დაანერგოს საუკეთესო კორპორაციული მართვის, აი ამ ასე ვთქვათ, სტრუქტურულ მართვის სტრუქტურულ ერთეულთა შორის უფრო მეტი ჰარმონიული ურთიერთობების უზრუნველსაყოფად დაანერგოს საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიღწევა. ეხლა როდესაც საუბრობ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკაზე, ალბათ სფერო არ არის დღეს საზოგადოებრივი ცხოვრების, სადაც ეს სიტყვა ამის წინადადება არ შეგვედრია. მით უფრო დღეს, დღევანდელ დროში, როცა საუბარია იგივე მედიცინის საერთაშორისო სტანდარტების დამკვიდრებაზე, იმავე COVID-თან ბრძოლაზე და ასე შემდეგ და რაღაცნაირად ესეთი უკვე ჩვენს ყოველ თითქმის ყოველდღიურ ცხოვრებაში გამჯდარია ეს საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიღწევა. მაგრამ კორპორაციული მართვა, ნუ არ ვიცი ხა სფეროს გააჩნია და შეიძლება სადღაც მართლაც
არსვის რელევანტური იყოს ამ წინადადების გამოყენება ამათ დარგთან მიმართებაში, მაგრამ კორპორაციულ მმართველობას ის დარგი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, რაც უფრო დიდია კომპანია, მით უფრო დიდია ამ კომპანიის ასე ვთქვათ სოციალური პასუხისმგებლობაც და რა თქმა უნდა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია სწორედაც რომ საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის მიღწევათა დანერგვა ამ კომპანიის ფუნქციონირების და მართვის მიმართულებით. რაც რა თქმა უნდა ვიწროთ ESG და ეროვნული რაღაც სამეწარმეო გამომდებლობის ფარგლებს, სადაც უნდა ცდებოდეს. პრინციპში შეიძლება ესეთი მაგალითის მოყვანაც, ანუ რაში გვჭირდება კორპორაციული მართვა. ეხლა რო თქვა ესე ერთი პატარა პურის თონეც ბიზნესია, შეპესე ქართული პური შეიძლება ერთქვას მაგალითად, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ თქვა გიგანტი ფინანსური ინსტიტუტი, თქვა კომერციული ბანკი, ან წარმოვიდგინოთ ძალიან დიდი ენერგეტიკული კომპანია, რომელიც მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ნახევარ საქართველოს აწვდის ელექტროენერგიას მაგალითად. ან წარმოვიდგინოთ ისეთი ბუნებრივი მონოპოლისტი, როგორც არის თქვა რკინიგზა. ესეც ბიზნესია, მაგრამ პატარა პურის პატარა პურის თონე ან პატარა სილამაზის სალონის ბიზნესი. მსგავსება ის არის, რომ ორივე შემთხვევა ბიზნესია, ორივე შემთხვევას შეიძლება უწოდოთ, რა თქმა უნდა, რეგისტრირებული იურიდიული პირი, რომელიც გადასახადებს სიხდის და ასე შემდეგ. მსგავსება ის არის, მაგრამ განსხვავება ისე უფრო მასშტაბებშია. იმდენად რამდენადაც რაც უფრო დიდია კომპანია თავისი მასშტაბებით, მით უფრო როგორც აღნიშნეთ ხელ მაღალი ამ კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობის ელემენტი. სოციალური პასუხისმგებლობაში რა იგულისხმება? როგორც იგულისხმება ის, რომ რაც უფრო დიდია კომპანია, მით უფრო მეტი დასაქმებული ყავს მას, ერთის მხრივ, მეორის მხრივ მით უფრო მეტი მომხმარებელი ყავს. და ნებრივია, ხა სადღაც ძალიან დიდი კომპანიის სადღაც ძალიან დიდ სტრატეგიულ მენეჯმენტში რაღაც განხეთქილება რო ხდება, ეს შეიძლება ჩვეულებრივი მომხმარებლებამდე არც დადიოდეს. ხა რო წარმოვიდგინოთ ხა რაღაც ჩვენი ელექტროენერგიის მომწოდებელ კომპანიაში ან მაგალითად რო ავიღოთ ხა ჩვენი თავი წარმოვიდგინოთ და ალბათ ნახევარი საქართველოს ან საქართველოს ბანკის ან TBC ბანკის ან კიდევ სხვა დიდი ესეთი ბანკის მომხმარებელი ხა სადღაც იქ მენეჯმენტში რაღაც განხეთქილება რომ მოხდეს ეს ჩვენზე როგორც მომხმარებელზე რა თქმა უნდა არაისახება ბუნებრივია მაგრამ კიდევ კარგია ხა ვერ ვიტყვით იმას რომ საქართველოს მაგალითზე ვერ ვიტყვი რა ესე ვთქვა ქართულ კომპანიას სადაც მომხდა რაღაც ისეთი ცნობილი კორპორაციული სკანდალი რომელმაც მომხმარებელზეც კი მოახდინა ნეგატიური გავლენა მაგრამ სოფლიოში არსებობს არაერთი ესეთი პრეცედენტი პრაქტიკა აი ყველა კარგად იცით მაგალითად რომ ვთქვა იგივე Steve Jobs-ი თავის დროზე განდევნილიც კი იყო საკუთარი კომპანიიდან. რატომ? იმიტომ რომ მოხდა რაღაც კორპორაციული სკანდალი, როგორც მოიხსენიებ ხოლმე, კორპორაციული სკანდალი. ეხლა Steve Jobs-ი და მისი კომპანია არ გაკოტრებულა ამ სკანდალის შედეგად, მაგრამ შეიძლება საქმე ისე დრამატულადაც განვითარდეს, რომ ესეთი კომპანია გააკოტრებს და ძალიან დიდი კომპანიის გაკოტრება ეს უკვე სერიოზული ამას უკვე სერიოზული რეზონანსი აქვს როგორც კომპანიის მომხმარებლებისთვის, ასევე კომპანიის როგორც ისე ყველა ხოლმე მესამე პირებისთვის, ასევე ნებისმიერი ბენეფიციარისთვის, რომელიც რაიმე ფორმით მაინც სარგებლობს ამ კომპანიის მომსახურებით, ან აქეთ უწევს რაღაც გარემომსახურებას, ან უშუალოდ კომპანიის თანამშრომლებსაც გარკვეულ ეკატიულ გავლენას მოახდენდა. მოდით ასე ვთქვათ, იმისთვის რომ თავიდან იყოს არიდებული აი ეს ყველაფერი ფაქტობრივად კორპორაციული მართვა არსებობს იმისთვის, რომ მოხდეს აი ამ ნეგატიური ან მსგავსი ნეგატიური შედეგების პრევენცია. კი, გასაგებია, რა თქმა უნდა, არსებობს დავის განხილვის მექანიზმები, სასამართლო არბიტრაჟი, ბუნებრივია სამართლებრივ დავას და ფლებდის სასამართლო წესი დაცვას წინ არაფერი არ უდგა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ვიღაცას ედავოს, მაგალითად დირექტორი ედავოს კომპანიას ან კომპანიის რომელიღაც აქციონერმა საჩივარი შეიტანოს, მაგალითად დირექტორის წინააღმდეგ ან სამართლო პროს საბჭო იყოს გარეული და იყოს რაღაც დაიწყოს რაღაც სასამართლო დავა მაგალითად და რაღაც შედეგი დასრულდეს. და რა თქმა უნდა არსებობს ესეთი ქართულ სასამართლო პრაქტიკაშიც და არა მხოლოდ ქართულ სასამართლო პრაქტიკაში რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ისეც რომ კორპორაციული მართვის ერთ-ერთი მოწოდება, ერთ-ერთი მიზანიც ის არის რომ მოახდინოს აი ესეთი დავები, რომელიც არავისთვის არ არის
კარგი და სასარგებლო, მოდით ასე ვთქვათ, ანუ არავის არ უყვარს თავები. Ну, в общем случае, акцент нормалу менеджерс, стратегиულ менеджерს არ უნდა უნდოდეს დავა. ასე რომ ვთქვათ, არ უნდა აწყობდეს, რომ დავის მონაწილე იყოს და გაჯობია ჰარმონიულ ურთიერთობებს ხომ? ყველანი თანხმდებით ამაზე. აი მოახდინოს აი ამ ყველაფრის პრევენცია. აი ამ არასასურველი დავების პრევენციაც კი მოახდინოს. ფაქტობრივად ბევრს საუბრობენ, ბევრს კამათობენ იმაზე, თუ რა განსხვავება არის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებასა და სააქციო საზოგადოებას შორის. ეხლა რატო აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა ჩვენი საუბრისთვის? მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ განსხვავება, რა თქმა უნდა, ბევრია. Ну, პირველი განსხვავებული ფაქტორი არის მასშტაბი, ყურის თონის და მაგალითად რომელიმე დიდი ელექტროენერგეტიკული საწარმოს მაგალითზე შეგვიძლია ეს ვთქვათ, არის განსხვავება მასშტაბში. Magram masshtabis garda ra ari tavari garmsqobeli. Garmsqobeli is aris rom saaktsio sazugadoeba tavisi bunebit aris sazugadoeba romelits zalien bevri partnyorisgan unda shedgebodes. Anu moiazreba rom tu saubari zalien did biznesea, am zalien didi biznesis shemokmedi eti an ori adamiani ver ikneba imtom rom არა აქვს თქვა ერთან ორ პირს ადამიანს თუ თქვა კომპანიას იმდენ კაპიტალი რომ დაიწყოს და წარმატებით მოახდინოს თავის რაღაც ბიზნეს ამბიციების ხორცშესხმა. აქ მოიაზრება ძალიან ბევრი პარტნიორი, ძალიან ბევრი აქციონერი, ასე თქვა და სააქციო საზოგადოების ბუნებაც ის არის რომ ის ძალიან ბევრი აქციონერისგან უნდა შედგებოდეს. ახლა როდესაც კომპანია მრავალ პარტნიორიანია ძალიან მაღალი ალბათობით მოიაზრება რომ ამ კომპანიაში ძალიან ბევრი წვრილი აქციონერია. ოღონდ ისეა რომ შეიძლება ვიღაც ერთი პირი, თქვა ერთი რომელიც დამფუძნებელი კომპანია, როგორც ვთქვა, დედა კომპანია იყოს, ასე ვთქვა, დომინანტი აქციონერი, თქვა 51%-ს განაგებდეს და ფლობდეს აქციებისას. ხოლო დანარჩენი თქვა 59% პირობითად თქვა 59% გადანაწილებული იყოს ძალიან ბევრ პატარ-პატარ აქციონერს შორის. Ну, X სადღაც ვიღაცას 20% აქვს, ვიღაცას შეიძლება 10% ქონდეს, ვიღაცას შეიძლება ქონდეს 1% ან 0.5% და უფრო ნაკლებიც კი ანუ წვრილი და უწვრილესი აქციონერების წვრილ და უწვრილეს აქციონერებს ერთი საუბარი. სააქციო საზოგადოების და ზოგადად სამართლებრივად სააქციო სამართლის ანუ ერთ-ერთი დათვითაც ის სააქციო საზოგადოებების სამართლის ერთ-ერთი დათვითაც იმაში გვომარეობს რომ დაიცვას არამხოლოდ გარე კრედიტორები და თქვენ კარგად მოგიხსენებათ რომ როგორც შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება აგრეთვე სააქციო საზოგადოება საკუთარი ვალდებულებებისთვის თავადაგებს პასუხს და პარტნიორები არაგებენ პასუხს მათი ვალდებულებებისთვის პერსონალურად არაგებენ პასუხს ნუ რა თქმა უნდა გამჭოლი პასუხისმგებლობის და საგამონაკლისო შემთხვევების გარდა, მაგრამ სააქციო საზოგადოების სამართლებრივი რეგულირების მიზანი და დათვითაც იმაში მდგომარეობს, რომ ეფექტური იყოს წვრილი აქციონერების უფლებების დაცვის მიმართულებითაც, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, იქ სადაც ძალიან ბევრი წვრილი აქციონერია, წვრილი პარტნიორია, რა თქმა უნდა, ცდუნების ხარისხი შეიძლება იყოს საკმაოდ მაღალი. ცდუნებაში გულისხმობ იმას, რომ დაიჩაგროს ასე ვთქვათ რომელიმე პარტნიორი, რომელიმე დომინანტი პარტნიორისგან. და ის სწორედაც რომ კორპორაციული მართვის ერთ-ერთი ასე ვთქვათ დაცვის ერთ-ერთი წითელი ხაზი გადის სწორედ აი მსრული აქციონერების უფლებების დაცვის მიმართულებით. Ну, ამას იცავს სამართალიც და ამას იცავს კორპორაციული მართვაც, მოდი ასე ვთქვათ. Ну, მეწარმეთა შესახებ ეროვნულ კანონმდებლობაში წუწება არაერთი საინტერესო ისეთი ჩანაწერი, რომელიც ცალკეულ შემთხვევებში წვრილი აქციონერის უფლებების დაცვის მიმართულებით პირდაპირ მოქმედებს, ასე რომ თქვა. გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ აი ერთი მაგალითად doing business-ი არის ესეთი კვლევა, სოფლიო ბანკის ერთ-ერთი ასე თქვა ჯგუფის ერთ-ერთი კვლევა არის doing business ცალკეული ქვეყნების მიხედვით. Doing business in Georgia, ხო, მაგალითად. აი ამ doing business-ის კვლევის ფარგლებში ფასდება ამა თუ იმ ქვეყანაში რამდენად ხელსაყრელი
რამდენად თავისუფალი გარემო არის იმისთვის, რომ თქვათ, ინვესტორმა, ადგილობრივმა თუ არა ადგილობრივმა ინვესტორმა თავისუფლად, ასე ვთქვათ, გახსნა საწარმო და ამუშავოს ეს საწარმო. Და არის რაღაც გარკვეული ესეთი მსოფლიო ბანკის ჯგუფის გარკვეული რეიტინგებიც კი არის ამემართულებით განსაზღვრული. მართალი გითხრათ, არსებობს ხა ცალკეული წლების განმავლობაში სხვადასხვა წელიწადს სხვადასხვა კრიტერიუმებით აფასებდა doing business-ი ქვეყნებს. ძირითადად არის 8-დან 10-მდე კრიტერიუმი, ვთქვათ. მაგალითად, რამდენად თავისუფალი გარემო ამათი ქვეყანაში, რომ დაარეგისტრირო კომპანია, რამდენად მაღალია ბიუროკრატიის ხარისხი, რომ კომპანია დაარეგისტრირო. Ну, ახლა ამ მიმართულებით საქართველოს ყოველთვის კარგი პოზიცია ქონდა, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოიხსენებათ, რაოდენ მარტივი და იული პროცედურა არის საქართველოსში კომპანიის დაფუძნება. თქვათ 100 ლარი, ანუ 200 ლარი იმავე სამუშაო დღეს, თვითონ იუსტიციის სახლი გააძლევს რაღაც გამზადებულ წესდებას. როგორც იტყვიან ხოლმე, თუ იმავე დღესვე კიდე ესე იგი შეიძლება ყავად შეუკვეთო და სანამ ყავარ გაცივდება და მიიწევ ერთ ფინჯან ყავას, უკვე ბიზნესის რეგისტრირებული. მართლაც ესეა, ხო? Ну и карки да этот критерий, мне как, который рандомно минус да бизнес хели электроэнергиязе, цалис ресурсებზე, особенно да энергоресурсებზე და ასე შემდეგ. მაგრამ რამდენადაც გასაოცარი არ უნდა იყოს ერთ-ერთი კრიტერიუმი თვითონ ქვეყნის ბიზნეს პოტენციალის თუ საინვესტიციო პოტენციალის შეფასების ერთ-ერთი ძირითადი კრიტერიუმი ყოფილა ესეთი კრიტერიუმი, რამდენად დაცულია ამ ქვეყანაში წვრილი აქციონერის ინტერესები. რაც არ უნდა გასაოცარი და საინტერესო არ იყოს. მინდა გითხრათ, საქართველოს სხვადასხვა წელიწად, სხვადასხვა აი ვთქვათ რანჟირებები რა არის, სხვადასხვა რანგი მიუღია, სხვადასხვა კატეგორია მიუღია, სხვადასხვა ქულა აუღია, ასე რომ ვთქვათ, ასბალიანი შეფასების ასბალიანი სისტემი რა თქმა უნდა შკალიდან. მაგრამ ხო, ნუ ხან ცოტა ხან მეტი ახლა ეს ყოველთვის რა თქმა უნდა ითამაშებს ეს ციფრი ბუნებრივია. მაგრამ ყველაზე საინტერესო აქ რა არის? ყველა საინტერესო არის თვითონ აი სოფიო ბანკი როგორი მეთოდოლოგიით ატარებს აი მკვლევას. ახლა არ მინდა ესეთი წარმოდგენა შეგვექმნას, რომ სოფიო ბანკის წარმომადგენლები დადიან კომპანიებში და ყველა წვრილ აქციონერს ეკითხებიან, მაგალითად, აბა თავს როგორ გვდნობთ და თქვენი უფლებები ხო სათანადოდ დაცული. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება შეუძლებელიც კია და ამას ესე არავინ არ აკეთებს. ძირითადად ეს კვლევა ეფუძნება ისევ და ისევ ერთის ხრივ საკანონმდებლო მეთოდოლოგიას, ანუ საკანონმდებლო კვლევის მეთოდოლოგიას, ანუ თვითონ კანონმდებლობის ანალიზი ხდება, ნაკლებად უფრო სასამართლო პრაქტიკის და ვერც დავიკვეთნით ახლა იმას, რომ მაგალითად იგივე საქართველოს უზენაესი სასამართლოს პრაქტიკა საოცრად მდიდარი ლიდარიაო ვერ ვიტყვი. ა რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი საინტერესო გადაწყვეტილება, მაგრამ ახლა თუ შევადარებთ სხვა ტიპის თავებს, კორპორაციული სკანდალებიდან მომდინარე თავების თაობაზე მიღებული გადაწყვეტილებები შედარებით მწირია. Ну ეს ბუნებრივიც არის ახლა, თქვა, იმიტომ რომ საქართველოს არ არის ის ქვეყანა, სადაც ძალიან ბევრი კომპანიაა, ძალიან ბევრი, ანუ ეს ბიზნესი ასტრავში იყოს გასული თავისი წარმატების ზენიტებით. უნებრივია ის, რაც მაღალ დონეზე, უმაღლეს დონეზე არ არის განვითარებული, იმიდან მომდინარე დავების სიმრავლეც არ გვექნება ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში ეს ასეა. ისინი აფასებენ, მსოფლიო ბანკის წარმომადგენლები აფასებენ თვითონ საკაუნტებო ჩანაწერებს, აკეთებენ ამის ანალიზს და რა თქმა უნდა ინტერესებიან ამათი კომპანიას აქვს თუ არა დანარჩენი კორპორაციული მართვის საუკეთესო სტანდარტები, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიღწევები. ახლა საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკაზე როდესაც ვსაუბრობ, აქტიურობის ხელოვნებაში მაგ ცალკეული საერთაშორისო ორგანიზაციის ეგიდით მიღებული თქვათ სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტები, თქვათ ევროპის ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია ერთ-ერთი ცნობილია ამ მიმართულებით, რომელიც არიშურებს აი ამ სარეკომენდაციო კორპორაციული მართვის წესების დამკვიდრების მიმართულებით იმუშაოს და ასე ვთქვათ, ყველასთვის ხელმისაწვდომია ავტონომია ეს best practice, როგორც იტყვიან, best practice კორპორაციული მართვის საუკეთესო პრაქტიკა აიღოს, შეისწავლოს და დანებოს თავის კომპანიაში. ანუ არ დასჯერდეს მარტო ეროვნული საკანონმდებლო ჩარჩოების მიღწევებს, არამედ დანერგოს ეს ყველაფერი, თქვათ, საერთაშორისო დონეზე, როგორც არის განსაზღვრული.
ახლა მეორე ნაირად შეიძლება გასცეს შეკითხვა, აი რატო რა საჭირო, ანუ რატომ დავითიოთ თავი, ანუ რა შეჭირდება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის დანერგვა. ეს ყველაფერი მოგეხსენება, ყველაფერი რა თქმა უნდა, ყველაფერი არის ხარჯებთან დაკავშირებული ისედაც. დამოკიდებულია ეს ყველაფერი იმაზე, თუ რა ამბიცია აქვს ამა თუ იმ დიდ კორპორაციას. თუ მაგალითად კომპანია სურს, რომ თავისი ფასიანი ქაღალდები გაიტანოს უცხო ქვეყნის, რომელიმე აღიარებულ საერთაშორისო აღიარებულ საფონდო ბირჟაზე, მაგალითად განათავსოს თავისი აქციები. აი ასეთ შემთხვევაში თვითონ საფონდო ბირჟები მოსთხოვენ კომპანიებს, ძალიან ბევრ წინაპირობას დაუყენებენ. Ну, რა თქმა უნდა, პირველი არის კომპანიის ლიკვიდურობა, რამდენადმე ფინანსურად, რამდენადმე გრადია კომპანია, ის კი არა რომ თქვა ვალებში იჭობა, არამედ რამდენად ძლიერი კომპანია, რამდენად ასე ვთქვა, კარგად აფასებენ მას გარე აუდიტორები და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ამ წინაპირობებთან ერთად ერთ-ერთი წინაპირობა არის კორპორაციული მართვა. ანუ კორპორაციული მართვა თუ არის კარგად მოწესრიგებული კომპანიაში, მაღალ დონეზე მოწესრიგებული კომპანიაში, ოდი მიაკარებენ ამ კომპანიას ბირჟაზე, ამ კომპანიის ასე ვთქვათ ფასიან ქაღალდებს არც მიაკარებენ. მაგალითად, ალბათ ლონდონის საფონდო ბირჟაი. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი კომპანია, დიდი საქციო საზოგადოება ვართ და გვაქვს ამბიცია სული და გეგმა რომ ჩვენი აქციები გავიტანოთ სავაჭიროდ საფონდო ბირჟაზე, ლონდონის სავაჭირო საფონდო ბირჟაზე და არა საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ძალიან ბევრი კრიტერიუმი უნდა დავაკმაყოფილოთ და ერთ-ერთი მაგალითი იმის რომ კორპორაციული მარკისას ვთქვათ დახვეწილი სისტემის არსებობა. წინანდელ შემთხვევაში ჩვენ ფიზიკურად იქ არავინ არ მიგვიშვებს. გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა. თუმცა ახლა ძალიან მაღალი აბიციები და მაღალ აბიციურ დეგნოზს შევეშვათ, ლოკალურადაც შეგვიძლია ესეთ შეფასება გავაკეთოთ იგივე ქართული ბიჯების შემთხვევაში, იმიტომ რომ საქართველოს მოგეხსენებათ არის საქართველოს საფონდო ბირჟა და არის კანონი ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ, რომელიც განსაზღვრავს ანგარიშვალდებული საწარმოს ცნებას. ეს არის კომპანია, ანგარიშვალდებული საწარმო, რომელიც ვაჭრობს თავის ფასიანი ქაღალდებით საფონდო ბირჟაზე. აქ ლაპარაკი არის თქვა თუნდაც ადგილობრივ საფონდო ბირჟაზე. იმავე ქართულ კომპანიას, რომელსაც რომ ქართულ საფონდო ბირჟაზე განთავსოს აქციები, მასაც უნდა ქონდეს კორპორაციული მარკის სისტემა. დახვეწილი არა მხოლოდ ქართული კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, იმპერატიული მოთხოვნების სრული გათვალისწინებით, არამედ მას შეიძლება მოითხოვოს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის მიღწევების დანერგვაც თავისი კომპანიის შიგნით. რა ძირითადად რა მოთხოვნები აქვთ როგორც ბირჟებს, ასევე არა მხოლოდ ბირჟებს, კიდევ ერთ მაგალითს მივხვდი კორპორაციული მართვის საჭიროების თვალსაზრისით, რა შეჭირდება კიდევ კორპორაციული მართვა. ისე არ უნდა გავიგოთ, რომ თითქოს მარტო ბირჟაზე გასათავსებლად იყოს ეს ყველაფერი საჭირო. აი თუნდაც წარმოვიდგინეთ, რომ ვთქვათ, ქართულ კომპანიას უნდა აიღოს სესხი. ოღონდ არა ქართული კომერციული ბანკისგან, უნდა აიღოს სესხი, ვთქვათ, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტისგან, EBRD-სგან მაგალითად. ან საზღვარგარეთ რეგისტრირებული, ვთქვათ, რომელიმე ევროპული, რომელიმე შვეიცარიული ან რომელიმე ვთქვათ გერმანული კომერციული ბანკისგან უნდა აიღოს კორპორაციული სესხი. და ანუ კარგად ვიცით ჩვენ, რომ ვთქვათ, იგივე ევროპული სტანდარტი ამ სესხებისა შედარებით უფრო დახვეწილია იმ თვალსაზრისით, რომ დაბალი საპროცენტო განაკვეთებია განსაზღვრული. იგივე საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებსაც შედარებით დაბალი საპროცენტო განაკვეთები განსაზღვრული სესხებზე. ოდა უნდა რომ აიღოს სესხი და ანალოგიურად, რა თქმა უნდა, ხა სესხს ვინ გასცემს კომპანიამ, რომელი საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი ან რომელი ევროპული ბანკი გასცემს სესხს იმ კომპანიაზე, რომელსაც არ უარგა ფინანსური დოკუმენტაცია პირველ რიგში. რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფრის შეფასებასთან ერთად კიდე იკითხავენ, როგორი კორპორაციული მართვის სისტემა გაქვთ. ნახა მე ვიტყოდი ჩემი განმოსახედიდან ბირჟებს უფრო ესეთი მკაცრი მოთხოვნები აქვთ კომპანიების მიმართ ვიდრე კომერციულ ბანკებს. ამას აქვს თავისი ლოგიკური ახსნა, მაგრამ მე პირადად მქონია ეს შეხედულობა ერთი კომპანიის განმოსახედიდან თავად ამ კომპანიას წმინდა ქართული ასე ვთქვათ კაპიტალი შექმნილ კომპანიას აქციო საზოგადოება სულ და ერთი ევროპული ბანკისგან სესხის არის.
და პირველი რაც იკითხეს უბრალოდ კორპორაციული მარკის სისტემა როგორ გაქვთ რეგულირებული შიგნით. ახლა როცა ვთაუბრობთ კორპორაციული მარკის სისტემის რეგულირებაზე, გავიხსენოთ თვითონ სააქციო საზოგადოების სტრუქტურა, კლასიკურად სტრუქტურა როგორ გამოიყურება. Ну, არსებობს კორპორაციული მარკის ეგრეთ წოდებული ერთსაფეხურიანი და ორსაფეხურიანი სისტემა, მაგრამ სანამ ამ სისტემებზე ვისაუბრებდე, მინდა გითხრათ, რომ კლასიკურად კორპორაციული მართვა იცავს სამ რგოლს. ეს გახლავთ აქციონერთა საერთო კრება, ანუ სააქციო საზოგადოების მაგალითზე ვისაუბრებთ. ეს გახლავთ აქციონერთა საერთო კრება, ეს გახლავთ სამეთვალყურეო საბჭო და გახლავთ დირექტორთა საბჭო. პრინციპში მე მაქვს რამდენიმე სლაიდი, რომელიც უფრო ისე თქვა ვიზუალური აღქმისთვის უფრო საინტერესო იქნებოდა, მაგრამ გავაზიარებ. მე ავიწყე და აღარ გავუჩერდი, მაგრამ გავაზიარებ სლაიდს და ფიქრობ უკეთესად აღიქვავდი თქვენ აი იმასაც რაც ვლაპარაკობ. ძალიან ბევრი სლაიდია, მაგრამ პრინციპში ამ დროში ყველა სლაიდს რა თქმა უნდა ვერც გავივლიდით, მაგრამ აი თუ ხედავთ სლაიდს, ხომ? ალბათ ხედავთ. მე უნდა ჩემი მეგობარი კომპიუტერი რომ თქვენ მაგ სლაიდს ხედავთ. აი ესე გამოიყურება სლაიდი. სააქციო საზოგადოების სტრუქტურული მონახაზი ესე გამოიყურება. ანუ აქციონერთა საერთო კრება, სამეთვალყურეო საბჭო და ხელმძღვანელი ორგანო, იგივე დირექტორატი, იგივე აღმასრულებელი საბჭო, იგივე დირექტორთა საბჭო. ის სინონიმებია პრინციპში არ უნდა გვერდოს ერთმანეთში. ანუ რა არის რეალობა? რეალობა ის არის რომ მოდით მარტივად რო ვთქვათ, ხა ყველა საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის მიღწევებს ახლა ჩვენ ამ დროში ვერ განვათავსებთ, მაგრამ მარტივად რო ვთქვათ, ძალიან ცუდი სისტემაა ის, როდესაც ერთი და იგივე ფიგურანტები კომპანიაში თან მონაწილეობენ როგორც დირექტორთა საბჭოში, აგრეთვე სამეთვალყურეო საბჭოში, აგრეთვე აქციონერთა საერთო კრებაში. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვთქვათ აქციონერი არ შეიძლება იყოს კომპანიის ერთ-ერთი დირექტორი. ცალკეულ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის ცალკეულ ასე ვთქვათ სისტემას ცალკეული მოთხოვნები აქვს. მაგალითად იგივე ევროპის ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის რეკომენდაცია რომ სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე იმავდროულად არ უნდა იყოს დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. სხვათა შორის მეწარმეთა შესახებ კანონიც ამ აკრძალვას საბედნიეროდ ერთ-ერთი რამდენიმე წლის უკანდელი ცვლილებით ითვალისწინებს და რა ძალიან კარგია. თუმცა ეს იმას ამისას რომ მაგათაც წვლილი აქციონერი არ შეიძლება იყოს კომპანიის თუნდაც აღმასრულებელი დირექტორი. ეხლა რატო არის ეს აკრძალვა? თავშივე რომ გავერკვეთ რა განსხვავება არის ამ მარფის აი მრგოლებს შორის. Ну, რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ ვიძახი, რომ პირველი რაც გაგახსენდება, ალბათ არის ის, რომ აი წესდება როგორც განსაზღვრავს და წესდებაში როგორც ჩავწერთ. ისე იქნება. მართალი გითხრათ, თვითონ წესდებაც კორპორაციული მარფის განმოსახედიდან ერთ-ერთი ზუსტად წესდება შეიძლება იყოს ის დოკუმენტი, რომელიც კორპორაციულ მართვას დონეზე იმ ფარგლებში არეგულირებს, რომ ის თა ბირჟის დონეზე თუ მისაღები არის არ აღმოსავლო შემთხვევაში, რომელიმე ევროპული ბანკისთვის მისაღები აღმოჩნდეს. ანუ წესდებას ჩვენ ესე ფორმალურად არ უნდა შევხედოთ, რომ აი რეესტმა დაგვახვედრა რაღაც გამზადებული შაბლონი და უბრალოდ ამაზე ხელი მოვაწერა. გააჩნია კიდევ ერთხელ ვიძახი რა ამბიცია აქვს ამ კომპანიას. მარტივად რო ვთქვათ, კორპორაციული მართვის ერთ-ერთი მიზანი არის არამხოლოდ წვლილი აქციონერების ინტერესების დაცვა, არამხოლოდ იმ რისკების პრევენცია და იმ დავების პრევენცია, რაზეც უკვე ვისაუბრე. არამედ აგრეთვე არის ძირითადად დირექტორსა და სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს შორის ფუნქციური გამიჯნა. ანუ მარტივად რო ვთქვათ, დირექტორები თუ მართავენ კომპანიას, სამეთვალყურეო საბჭო აკონტროლებს დირექტორთა საქმიანობას. თუმცა თავის მხრივ სამეთვალყურეო საბჭო როგორც ხედავთ არის ვიზუალურად ექვემდებარება აქციონერთა საერთო კრებას. ანუ აქციონერთა საერთო კრება ნიშნავს სამეთვალყურეო საბჭოს, თუმცა არადგენს კანდიდატებს, კენს უყრის თავისი რაღაც შიდა პროცედურა აქვს თუ როგორ უნდა დაკომპლექტდეს სამეთვალყურეო საბჭო. საბჭო თავის მხრივ თავისი შემადგენლობიდან განსაზღვრული ვადით არჩევს სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს და თავის მხრივ სამეთვალყურეო საბჭომ უნდა აკონტროლოს დირექტორთა საქმიანობა. თუმცა ისევ აი მეწარმეთა კანონთან პარალელი რო გავავლოთ, დავინახავთ ერთ მნიშვნელოვან ამბავს, რომ თვითონ მეწარმეთა კანონში განსაზღვრულია, რომ რა ფუნქციების მატარებელია სამეთვალყურეო საბჭო, რა ფუნქციების მატარებელია დირექტორი. იქვე ნახავთ მეწარმეთა კანონში, რომ
თუც ეს დებით ან კომპანიის რაც გადაწყვეტილებით სპანერეთ არ არის რეგულირებული. რაც უნდა კარგი ჩანაწერი, ანუ ხშირად შევხვდები ჩვენ მეწარმეთა შესაძლოა კანონში ეს თავის ყოფ ჩანაწერს, სადაც თვითონ კომპანიის დამფუძნებელ პარტნიორებს ფართო უფლებამოსილება ენიჭებათ საინიციოდ რომ თავად განსაზღვრონ ანუ კანონის იმპერატიული დანაწესების პარალელურად განსაზღვრონ კორპორაციული მართვის ასე ვთქვათ ის მოდელი რომელიც მათ გემოვნებასთანაც თავსებადია და მეორეს მხრივ იმ რაღაც საერთაშორისო მოთხოვნებთან თავსებადია რასაც სთხოვს რომელიღაც ბირჟა ან რომელიღაც ფინანსური დაწესებულება ან რომელიღაც ინვესტორი და ასე შემდეგ. ანუ კვეთრად არის განსამიჯნი კომპანიის მართვისა და კონტროლის ფუნქციები. მოდით მარტივად ვთქვათ დირექტორები მართავენ, მაგრამ დირექტორებს აკონტროლებს სამეთვალყურეო საბჭო. თუმცა მეწარმეთა შესაძლო კანონში ასევე ნახავთ ეროვნული საკანონმდებლო ჩარჩოს ასე ვთქვათ ფარგლებში ნახავთ იმას რომ დირექტორი შეიძლება ასრულებდეს ისე ფუნქციებს, რაც კლასიკურად სამეთვალყურეო საბჭოს ვთქვათ განსასაზღვრია და პირიქით. გარდა ამისა აი ამაზე მინდა და მესაუბრა, არსებობს თანამედროვე კორპორაციული მართვის შემდეგნაირი სისტემები, ეგრეთ წოდებული ერთსაფეხურიანი, ორსაფეხურიანი და ჰიბრიდული შერეული. ერთსაფეხურიანი სისტემის ფარგლებში ჩვენ გვაქვს ერთ დირექტორთა საბჭო, მაგრამ არ გვაქვს სამეთვალყურეო საბჭო. თუმცა ამ დირექტორთა საბჭოში არიან ორი ტიპის დირექტორები. ერთნი არიან ეგრეთ წოდებული აღმასრულებელი და მეორე ეგრეთ წოდებული არააღმასრულებელი დირექტორები. ფაქტობრივად ამ არააღმასრულებელ დირექტორებს გააჩნიათ ის ფუნქციები, ის დატვირთვა, რაც აქვს აღმასრულებელ დირექტორს, უბრალოდ რაც აქვს სამეთვალყურეო საბჭოს კლასიკური გაგებით, ანუ კონტროლის ფუნქცია. და არ მხოლოდ კონტროლის ფუნქცია. დუალისტური ორსაფეხურიანი მოდელი არის სწორედ ის მოდელი, რომელიც მე თქვენ განახეთ გასულ სლაიდზე, წინა სლაიდზე. იქ სადაც არის სამეთვალყურეო საბჭო. ან ცალკე მართვის ცალკე გოლის საკითხი წარმოგიდგენთ. ამბობენ ლიტერატურაშიც და რეალურად ეს ასეც არის, ინდივიდუალს ამბობენ ლიტერატურაში, რომ ეს ერთსაფეხურიანი მოდელი გვხვდება ძირითადად ანგლო-ამერიკულ ქვეყნებში. ანგლო-ამერიკულ სამართალში და კორპორაციული მართვის თვითონ კულტურას ანგლო-ამერიკულია. რასაც ვერ ვიკვით დუალისტური მოდელის შემთხვევაში, ის რომელიც გვხვდება უფრო მეტად ევროპულ ქვეყნებში. მითა გითხრათ რომ მეწარმეთა შესახებ ახალი კანონის პროექტი რომელიც არის ხელმისაწვდომია საკმაოდ დიდი ხანია მაცნეზე ძალიან მეტ ასე ვთქვათ გასაკანს იძლევა იმისთვის რომ უფრო ფართო შესაძლებლობებს იძლევა იმისთვის რომ პარტნიორებმა თავიანთი გემოვნებით და კომპლექტორ კორპორაციული მართვის შესაბამისი სისტემა. ფაქტიურად შეიძლება გაკეთდეს ჰიბრიდული სისტემაც, რაც არის ძალიან კარგი. ჩემი გამოსახედიდან თვითონ კანონ პროექტის ასე ვთქვათ სულისკვეთება არის ჩემთვის პირად გასაზიარებელი, იმიტომ რომ რეალობას რო თვალებით, ასე ვთქვათ თვალებში ჩავხედოთ სიმართლეს რომ თვალი გავუსწოროთ, ჩვენ არ გვაქვს ახლა ის ფუფუნება რომ რაღაცა კანონის მიერი მრავალი იმპერატიული დათქმით შევიზღუდოთ თავი ერთის მხრივ და მეორის მხრივ შევიზღუდოთ ჩვენი პოტენციური ის საწადელი ინვესტორები, რომლის მოზიდვაზეც უკვე მე რამდენი ათეული წელია ვმუშაობთ ყველანი. თავრობები და ბიზნესის წარმომადგენლები. ასე რომ რაც უფრო ნაკლებ ბიუროკრატიულ, ნაკლებ შემზღუდავ, შემბოჭავ იმპერატიულ ნორმებს დავახვედრებ ჩვენ მეგობარ ინვესტორებს, მით უფრო ნაკლებად დავაფრთხოთ მათ. პირდაპირ ვთქვათ. და რაც უფრო ნაკლებად დავაფრთხოთ, მით უფრო მეტი შანსი გვექნება, რომ მეტი და მეტი საინტერესო უცხო ინვესტიცია მოვიზიდოთ, მეტი და მეტი კაპიტალი მოვიზიდოთ ქვეყანაში და რა თქმა უნდა მეტი და მეტი დიდი საწარმოები დავაკეთოთ და ძალიან ბევრი ადამიანი დავასახლოთ. მოკლედ ეკონომიკური ზოლათი შევქმნათ. კიდევ რამდენიმე სლაიდი თვითონ მარეგულირებელ ნორმებზე. ხო, აი აქ მინდა კიდე შევჩერებულიყავი. აქ საუბარია ერთი მომენტი, რაც არის განსაზიარებელი და პრინციპი დაემორჩილიან განმარტე. ეს არის ერთ-ერთი საყურადღებო
ამბავი კორპორაციულ მართვაზე თუ გვსაუბრობთ, ეს რას ნიშნავს, რომ იგივე ჩვენი კანონებობაც, შოთ შორის კანონი ბუღალტრული აღჭურვის ანგარიშგების და აუდიტის შესახებ კანონი ამოსეს დრამეს, რომ თუ კომპანია არის ანგარიშვალო კომპანია, ღია სანქციო საზოგადოება და ის ვაჭრობს საფონდო ბირჟაზე, კატანილი აქვს თავის ფასები გაყოლების საფონდო ბირჟაზე, მან უნდა შეერჩიოს კორპორაციული მართვის შესაბამისი მოდელი და კორპორაციული მართვის ანგარიშ შესახებ ანგარიშგებებიც კი უნდა წარადგინოს. ხო, ეს ცოტა ბიუროკრატიულად ჟღერს, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, ეხა იქ სადაც ჩვენი კანონმდებლობა გვახლოვდება ამ ევროპულ კანონმდებლობას და ჰარმონიზაციის პროცესში ვართ. ესეთ ევროპული კანონმდებლობის და ევრო დირექტივებიდან ერთ-ერთი ნაკანახევი ნორმა არის. ანუ არ ხდება ეს ასე თქვილად. იბატონო, იყოს ეს რეპორტინგის ვალდებულება, მაგრამ იქვე არის ესეთი მითითება, რომ თუ კომპანიამ შეარჩია კორპორაციული მართვის რომელიმე მოდელი, მაგრამ არ ანუ ფორმალურად შეარჩია, მაგრამ რეალურად თავის წესდებით, თავისი შიდა დებულებებით არ განერგა ეს კორპორაციული მართვის მის მიერვე შერჩეული მოდელი, ის ვალდებულია, რომ ამ რეპორტინგის ფარგლებში, რეპორტის ანუ ანგარიშგების ფარგლებში განმარტოს, რატომ არ დანერგა ეს მოდელი. ანუ პრინციპი დაემორჩილა განმე, გულისხმობს ამას. ეს არის ისეთი ტერმინი, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ, ხშირად შეგვიდეთ. და ერთ წუთს კიდე მოვძებნი რამდენიმე სლაიდს, საინტერესო სლაიდს. და ხო, ერთ-ერთი აი გაზეთს მინდოდა თქვენი პროექტის გამახვილება. რა არის კორპორაციული მართვის ყარები? ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ არეთო აღხსენე უკვე მეწარმეთა კანონი, შიდა ეროვნული საკანონმდებლო ჩარჩო და ეგრეთ წოდებული სარეკომენდაციო ნორმები. Ну ам თვალსაზრისით корпораციული მართვის წყაროები არის ერთის იმპერატიული შიდა ეროვნული კანონმდებლობა და მეორე ეგრეთ წოდებული ბილი სამართალი, როგორც მოიხსენიებენ მას, რბილია, იმიტომ რომ ის არ არის იმპერატიული და მისი შეუსრულებლობა რაიმე იურიდიულ პასუხობას არ იწვევს და პირიქით სარეკომენდაციო ხასიათის არის. ანუ გინდა გაიგვალისინე, გინდა არა. ასეთი მიდგომა აქვს. Ანუ აი ამ სლაიდზე არის თქვა თამოყრილი თან კორპორაციული მართვის წყაროები, საიდან შეიძლება მოვიძიოთ. საკანონმდებლო აქტები, ვახსენეთ უკვე რა თქმა უნდა მეწარმეთის შესახებ კანონი, აქვე ვიტყვი რომ ერთია თქვა როგორ რეგულირდება კორპორაციული მართვა ამდენი კანონით, მაგრამ უფრო საინტერესოა ეს ის დარეგულირებული ჩემი განმსახედიდან და ჩემი კოლეგის განმსახედიდან, რა თქმა უნდა, არის უფრო საინტერესო დარეგულირებული კანონ პროექტით, ასე რომ თუ ხართ დაინტერესებული ამ საკითხებით, რა თქმა უნდა, კანონს ვიცი რომ ძალიან ბევრი სტუდენტი გესწრება, სწავლობთ ალბათ ახლა ამ კანონს, ან წაიკითხოთ, გაიცნობით, მაგრამ უფრო საინტერესო იქნება რომ ასევე გაიცნოთ კანონ პროექტსაც, იმიტომ რომ კანონ პროექტმა ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე შემიტა ამ მიმართულებით. მეორე სკოლეს გახლავთ ფასიენტთა აღდგენის ბაზის შესახებ კანონი, რომელიც ასევე ვახსენე, მაგრამ საყურადღებო ის არის, რომ ფასიენტთა აღდგენის ბაზის შესახებ კანონი მეტწილად არეგულირებს ანგარიშვალდებულ სანქციო საზოგადოებებზე ამ სხვა არსებულ სამართლებრივ ურთიერთობებს. როგორ ხდება პირველადი საჯარო შეთავაზება ქართულ საფონდო ბირჟაზე აქციების? რა მოთხოვნები აქვს დაყენებული ანგარიშვალდებულ საწარმოს, ანუ რა მოთხოვნები შეასრულოს, რა მოთხოვნები უნდა გაითვალისწინოს ქართულ ანგარიშვალდებულ საწარმოს, მარტო ის უსწრო თუნდაც ქართულ საფონდო ბირჟაზე გაიტანოს საკუთარი ფასიენტთა აღდგენის თქვა აქციები ან ობლიგაციები. ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგების აუდიტის შესახებ კანონი. ო, ნუ ეს პირდაპირ კორპორაციულ მართვასთან არ არის კავშირში, მაგრამ იგივე რეპორტინგიო, როდესაც ახსენენ, ზუსტად ამ კანონიდან მომდინარეობს, როგორც ვითხარით. კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონი. კი, გასაგებია, რომ არის წმინდა ესეთი ინდუსტრიული კანონი, ანუ მარტო კომერციული ბანკების ინდუსტრიას არეგულირებს ის, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ კომერციული ბანკები თავისი რაღაც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით, მაღალი რისკიანობით გამოირჩევა. და სწორედ აი ამ რისკიანობის, ასე ვთქვათ, ინტერესის გათვალისწინებითაც კანონმდებლმა მინდა გითხრათ მეწარმეთა შესახებ კანონზე უფრო მეტი სტანდარტით და უფრო მაღალი სტანდარტით დარეგულირებს თვითონ კომერციულ ბანკებში უნდა იყოს თუ არა, როგორ უნდა იყოს დაკომპლექტებული დირექტორატი, როგორ უნდა იყოს დაკომპლექტებული სამეთვალყურო საბჭო, იქ აუცილებლად უნდა იყოს სამეთვალყურო საბჭო, იქ ისე არ არის, რომ მაგალითად გინდა და შექმენი, გინდა არ შექმნა სამეთვალყურო საბჭო, იქ უნდა იყოს სამეთვალყურო საბჭო ისე, რომ
მან აკონტროლოს დირექტორთა საქმიანობა, ანგარიშები უვალდებული იყოს აქციონერთა წინაშე და ასე შემდეგ. აგრეთვე საყურადღებოა საინვესტიციო ფონდების შესახებ საქართველოს კანონი, მაგრამ მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ამ კანონმა ჯერ, ნუ ეს კანონი ასე ვთქვათ, ახალი მიიღეს გასულ წელს. მანამდე კიდევ რამდენიმე წელს უკან იყო საერთოდ პირველი კანონი მიღებული, მაგრამ მე ვერ ვიტყვი იმას, რომ პირველი კანონი მიიღეს, მე ის გაუკეთა და ახალი შევიდა ძალაში. ვერ დაგისახელებ ვერც ერთ ესე ვთქვათ პრაქტიკულ მოქმედ მუშას საინვესტიციო ფონდ საქართველოში რეგისტრირებულს და აი საინვესტიციო ფონდების კანონს რო იყენებდეს და აი ნორმების საფუძველზე როგორ დაფუძნებული, ჯერჯერობით ასე ყოველ შემთხვევაში არ არის ეს. ასე ვთქვათ საჯარო ცნობილი და გაჟღერებული. რაც შეეხება სარეკომენდაციო წყაროებს, პირველი რაც ასე ვთქვათ გამოსაჩენია და რაზედაც ღირს ყურადღების გამახვილება, ეს გახლავთ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის აი 2018 სექტემბრის ბრძანებით დამტკიცებული კომერციული ბანკების კორპორაციული მართვის კოდექსი. ანუ ეს არის სარეკომენდაციო დატვირთვის ფონე. მინდა გითხრათ, ვიდრე 2018 წელს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი დამტკიცებს აი კორპორაციული მართვის კიდევ თქვა ვიძახი სარეკომენდაციო ხასიათის კოდექსს. მანამდე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ქონდა ჩვენ კომერციული ბანკების კორპორაციული მართვის კოდექსი, მაგრამ ის არ იყო ეროვნული ბანკის კანონის ქვემდებარე აქტით დამტკიცებული. ის მიიღო საქართველოს ბანკების ასოციაციამ და მას უფრო მეტად სარეკომენდაციო და კიდევ უფრო მეტად სარეკომენდაციო დატვირთვა ჰქონდა. აქ მაინც კანონქვემდებარე ნორმატიული აქტით მაინც არის დადგენილი და დამტკიცებული ეს კორპორაციული მართვის კოდექსი. თუმცა ეს კოდექსი, ანუ შეგვიძლია მოიძიოთ მასთან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ანუ ჩემი განმოსახედიდან ძალიან კარგ და ესეთ დახვეწილ სისტემებს გვთავაზობს, ძალიან დახვეწილ სტანდარტს გვთავაზობს კორპორაციული მართვისას. მაგრამ მართალი გითხრათ, ეხლა რო ჩვენ რომ წარმოვადგენთ რაღაც სხვა რაიმე ფორმის აქციო საზოგადოებას და ჩვენ არ ვიყოთ კომერციული ბანკი, ანუ სხვა ინდუსტრიას რო წარმოვადგენთ, მინდა გითხრათ, რომ იმდენად კარგად არის ეს ყველაფერი წარმოდგენილი აი კომერციული ბანკების კორპორაციული მართვის კოდექსში, ჩვენ არ ვიქნებოდით შეზღუდული, რომ დაგვენერგა და იქაური რაღაც მიღწევები და იქაური რეკომენდაციები ჩვენი საწარმოს კორპორაციული მართვის და ასაწყობად დასარეგულირებლად და ასე შემდეგ. საფონდო ბირჟის წესები და სტანდარტები, მინდა გითხრათ, რომ თითოეულ საფონდო ბირჟას გააჩნია თავისი შიდა რეგულირება, თავისი შიდა სტანდარტები. მათ შორის საქართველოს საფონდო ბირჟასაც აქვს ასეთი თუ ძალიან გაინტერესებს შეგიძლიათ მოიძიოთ თვითონ ბირჟების საიტიდანაც, ნუ ჩვენი ბირჟიდან, იმავე ნებისმიერი ბირჟა, რომელიც გაინტერესებთ, ლონდონის საფონდო ბირჟა და არა მხოლოდ მათ აქვთ, აი ზუსტად მათ აქვთ, თუ აქვთ ეს მაღალი სტანდარტი, როგორც იძახიან, ვთქვათ, შედარებით უფრო მაღალი სტანდარტი. და არის აი ევროპის ეკონომიკური და თანამშრომლობის განვითარების ორგანიზაცია, ეს OECD, IFC, IMF, მსოფლიო ბანკის ჯგუფი, IFRS, აგრეთვე ცნობილი Sarbanes-Oxley-ის აქტები, აქტი, რომელიც შეგიძლიათ დაგუგლოთ, ნახოთ, მოიციოთ და გაიცნოთ. ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი, რაც წარმოგდენილია სლაიდზე, არის სარეკომენდაციო ხასიათის, ეს ბოლო რაზეც ვისაუბრე, აი როგორც სლაიდზე წედავთ, სარეკომენდაციო ხასიათის, სარეკომენდაციო დათვის მქონე, იმდენად რამდენადაც მათი გაზიარება კომპანიის გადასაწყვეტია, გაიზიაროს თუ არ გაიზიაროს, ან თუ იზიარებს, რა ფორმით გაიზიაროს და ასე შემდეგ. აი ეს ცოტა ისეთი უხეში შედარება, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ კორპორაციული მართვა შევაჯამოთ ეს საუბარი, მაგრამ მინდა რომ მაინც ვისაუბროთ ესეთ პაპაშვის რეჟიმში. არ ახალი, ანუ არ არის ყოველად ნათქვამი ის, რომ კორპორაციული მართვა არ არის ხმა მაღალი ნათქვამი, მაგრამ არის სწორი ნათქვამი, რომ ქმნის კომპანიის დამატებით შემოსავალს და დამატებით ღირებულებას. კი, გასაგებია, რომ ხა სამეთვალყურო საბჭომ მოიწვიო და თან მრავალრიცხოვანი ამას თავის ხარჯზე გამხავს, ჰონორარი უხადო, საკმაოდ მაღალი, სოლიდური, ანუ ხარჯია, რა თქმა უნდა, კორპორაციული მართვის აწყობა არის კომპანიის დანახარჯებთან დაკავშირებული, მაგრამ ამ ყველაფერს შევხედოთ როგორც რაღაც სტრატეგიულ საინვესტიციო გეგმის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს, ანუ ხარჯების ერთ-ერთ კომპონენტად გავითვალისწინოთ კორპორაციული მართვის ფარგლებში გასაწევი დანახარჯები,
Albat ეს ამდრიებს. Საბოლოო ჯამში, ნუ როგორც ასე ვთქვა, ნებისმიერი წარმატებული კაპიტალ დაბანდება, როგორც იყვიან, ნებისმიერი წარმატებული კაპიტალ დაბანდება და ამ კაპიტალ დაბანდების ფარგლებში გაწეული ნებისმიერი ხარჯი, მათ შორის კორპორაციული მართვის ფარგლებში გაწეული ხარჯიც თავის დადებით ასახვას ყოველდღე და თავის ასე ვთქვა დადებით სიტყვას ითქვა. თუნდაც საფონდო ბირჟაზე, საფონდო ბირჟის არ კლასის რაღაც ლისტინგში რომ მოხდეს კომპანიის ამათი კომპანიის აქცია, ეს უკვე ძალიან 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 ბევრს მეტყველებს ამ კომპანიის მაღალ რეპუტაციაზე, მაღალ ასე ვთქვა წარმატებაზე. პრინციპში ხა კორპორაციულ მართვაზე ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, განსაკუთრებით უკვე აქციონერთა უფლებებზე, კანონით როგორ არის რეგულირებული, როგორ არის რეგულირებული აი სარეკომენდაციო დოკუმენტაციით, სარეკომენდაციო წყაროებით უფრო სწორად, ну რა დათვით აქვს ამათო ხურავს საბჭოს რა სტრუქტურულ ერთეულებს მოიცავს ის დირექტორატზეც ბევრი შეიძლება საუბარი, მაგრამ მე არ მინდა რომ ძალიან გადავამლაშო ახლა ამაზე კომპაქტურად შემოვიფარგლოთ ამით და სწორედ იმიტომ განსაზღვრე რომ ის რაღაცა ეს პირობითი მონაკვეთი დაახლოებით 55 წუთი რომ ერთი წამით მე ამას მოვხსნი იმისთვის განსაზღვრე რომ ყურადღებით მოუსმინოთ თქვენ შეკითხვებს რომელიც ალბათ კიდე უფრო ახლოს მიგვიყვანს ყოველ შემთხვევაში თქვენი ცნობის მოყარეობა ყველაზე საინტერესოა ვიდრე ის სლაიდები რომელიც ზედა შეიძლება ლიტერატურა მოიძიოთ და ასე შემდეგ. ასე რომ მადლობა ყურადღებისთვის პირველ რიგში და მოხარული ვიქნები რომ დამისვათ შეკითხვები. შეკითხვები შეგიძლიათ დამისვათ როგორც ჩვენი კანონმდებლობიდან აგრეთვე ვთქვათ აი მე მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ კი ბატონო თუ არ გაქვთ შეკითხვა ასეთ შემთხვევაში მე წუთი აი ჩატში იცით როგორ არ შეიძლება თავისუფლად შეიძლება. მე გითხრათ რომ აქციონერები, ну, ძირითადად ესენი არიან წვრილი აქციონერები. მაგრამ სამეთვალყურეო საბჭოს ანუ მოდით ასე ვთქვათ, აქციონერები აკონტროლებენ სამეთვალყურეო საბჭოს, უხეშად ვთქვათ და სამეთვალყურეო საბჭოს წევრები აკონტროლებენ დირექტორებს. და ზუსტად იმიტომ ვთქვი რომ ის არის კორპორაციული მართვის ცუდი სისტემა რა დროსაც ერთი ადამიანი სამივეგან ფიგურირებს. ანუ რა გამოდის, რომ მე საკუთარ თავს ვაკონტროლებ, ანუ რაც ამბობ, კარგი ვიყო, მე საკუთარ თავს ვერ გავაკონტროლებ და რა თქმა უნდა, ამას ნებისმიერი ინვესტორი დაინახავს და ითვლება რომ ეს რაღაცა არ არის სწორი. ფაქტობრივად კორპორაციული მართვა ასე რომ ვთქვათ ალენ ცუდი გაგებით ქართული მენტალიტეტის საწინააღმდეგოდ არის შექმნილი, ანუ ალბათ არახალია ხო ჩემგან გაიგოთ რომ ის კომპანიებში ну რა თქმა უნდა ახლა ძალიან მაღალ პოზიციებზე შეიძლება აქციონერებად დანიშნო თავინდი მეგობრები ან ნაცავები თანამდებობებზე და პირველი мотиваცია რატომაც ისინი ამას აკეთებენ არის დობის ფაქტორი და რა თქმა უნდა დობას უდესი თაბექტო აქვს ხო ბუნებრივი თუ ადამიანს არ არის ჯობი ადამიანს ენდო და შეიძლება ცოტათი პარებოდეს ეჭვი მის გამოცდილებასა და პროფესიონალებში, მაგრამ დობა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ არ უნდა გადაამლაშო ხო ამ დობის გამოვლენით, ისე რომ ინვესტორები დააფრთხო და ინვესტორებს აჩვენო რომ აი ეგრეთ წოდებული საოჯახო ბიზნესი გაკეთე, ბატონო, არავინ არ გიგზავნოს ამის გაკეთებას, მაგრამ ისე არ გააკეთო კორპორაციული მართვის არის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა და უნდა რომ ისე არ გააკეთო, რომ ეს ინვესტორები დააფრთხო, ასე ვთქვათ, რომ აქაც შეხარ, იქაც შეხარ, დირექტორატში შეხარ, ნუ ასე რომ ვთქვათ, უხერხულია. ნუ ინვესტორს
თუნდაც არა ინვესტორს, ნებისმიერ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტს, ან ევროპულ ინსტიტუტს, ან ბირჟას, არ უქმნი შენ იმ განცდას, რომ შენ რაღაცა გაკეთებ. Მაშინ კარგი, თუ კიდე მოუსმენ ერთ ორ შეკითხვას, ან მომწერეთ, ან მკითხეთ, თუ არა კიდევ ერთ სლაიდს გავაზიარებდი, დიახ, ნეზით, რომ მეტყვით ეს. თქვენი აზრი, რომ გითხრათ, კიდევ მეტყვით ეს, ხოლმე კანონზე რამდენად გადაიჭრა ეს პრობლემა, რაც ვულკანში იყო. აი, ეს არის ძალიან კაი შეკითხვა, კი ბატონო. ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდა და სლაიდის გაზიარება. ეხლა პრობლემებს როდესაც ახსენებთ, ეგითხათ, რომ პრობლემები მეტყვით შეიძლება ეხლა მომჯერ კიდევ ეხლა მოხდეთ, კანონში ბევრია. კი ბატონო, აი ჯერ მეორე შეკითხვას გავცემ პასუხს და მერე მესამეს დავუნდები. Problem ბევრია. Da ერთ-ერთი პრობლემა სწორედ ეს იყო, ან ფიგურანტების გამეორებაზე იყო საუბარი, მაგრამ აი ერთ-ერთ პრობლემაზე გავმახვილებ ყურადღებას ეს და ერთ-ერთი პრობლემის ანუ მეტარმეთან შესაძლებელი ახალი კანონ პროექტის მიდგომაზე თუ რა მიდგომა არჩია ამ პრობლემის მოსაწესრიგებლად. ახალი კანონ პროექტი ცუდი ნაკამია, უბრალო კანონ პროექტით განსაზღვრულია შემდეგი რამ, რომ შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოებებზე საუბარი, რომ შეპესეების შემთხვევაში შესაძლებელი არის, რომ პარტნიორი შეპესეში იყოს კომპანიის დირექტორატის წევრი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. მით უპროთ ერთ კაცზე შეპესეში და საქართველოს მაგალითზე სულ ასეთი შეპესეები გვხვდება ხოლმე როგორც წესი და ამაში ცუდი არაფერი არ არის, აქ ლაპარაკი არ არის დიდ კომპანიებზე, აქ არის ლაპარაკი პატარა ბიზნესებზე, მაგრამ ეს ურთიერთობა, ნუ სახელშეკრულება ურთიერთობა, აი ამ ხელშეკრულების პირობები იმენდენად ნეიტრალური უნდა იყოს, როგორ პირობებსაც დადებდა კომპანია სხვა ნებისმიერ მესამე პირთან ურთიერთობაში შესვლისას. აი მაგალითად მესამე პირი იგივე ნეიტრალური ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, სამართლებრივად და ეკონომიკურად არანაირ კავშირში არ არის კომპანიასთან, ან დაქირავებულ დირექტორთან. ეს ქმნის გარკვეულწილად განცდას და გარკვეულწილად უკვე ვალდებულებას კომპანიის შემთხვევაში, რომ ფიგურანტი რომც გამეორდეს კომპანიაში, კი, ცალკეული ვარიაციით და ცალკეული სამართლებრივი ფორმის ორგანიზაციის სამართლებრივი ფორმის შემთხვევაში ეს შესაძლებელი არის და ამაში ცუდი არაფერი არ არის. ვერ მოსთხოვ ახლა ყველა კომპანიას, რომ კორპორაციული მართვის იდეალური სისტემა კონდეს, ან ვერ მოსთხოვ იმას, რომ ასე ვთქვათ, მაღალი ამბიციები კონდეს და არც არის ეს აუცილებელი, მაგრამ გარკვეულწილად ცალკეული კომბინაციით კანონ პროექტი ცდილობს ყოველ შემთხვევაში, რომ აი ამ მანკიერ მენტალიტეტს და მანკიერ იმას, ასე ვთქვათ, სისტემას შეეწინააღმდეგოს. მეორე მხრივ ძალიან საინტერესოა და მისასალმებელია თვითონ დირექტორების და პარტნიორების პერსონალური პასუხისგებლობის დაკისრების წინაპირობების უფრო მეტად ხაზგასმა და უფრო მეტად მეტი აქცენტირება ამ საკითხებზე. ანუ ეს ის საკითხები იყო, რომელიც მაინც დავის შემთხვევაში სასამართლოს, მოსამართლისთვის ინტერპრეტაციის ძალიან ფართო შესაძლებლობებს იძლეოდა და უტოლებდა მოსამართლეს ფართო ინტერპრეტაციის შესაძლებლობებს. კანონ პროექტმა უფრო დააკუცმაცა, უფრო მეტად დაადეტალიზირა, უფრო მეტი დეტალიზაცია მოახდინა ამ პასუხისგებლობის დაკისრების წინაპირობების კონტექსტში. და ეს წარკითხვა ბოლო შეკრიკოს, რომელიც მოგვივიდა, ანუ კომპანიაში პარტნიორთა შეთანხმებაზე იქნება ისაუბროთ. რაც არ რეგისტრება საჯაროებში კომპანიაში პარტნიორთა შეთანხმებაზე იქნება, რომ წესხები კომპანიაში პარტნიორთა წილების პროპორციულად აღონ პასუხი. საუბარი რაზე ახლა? მართალგითად ზუსტად ეგ არის. კორპორაციული მართვის ერთ-ერთი ხიბლიც, რომ ყველაფერი საჯაროებში არ უნდა რეგისტრირდეს. ანუ ეს არის ჩვეულებრივი შეთანხმება, ჩვეულებრივი ხელშეკრულება და კარგად მოიხსენებათ, რომ კანონი არ გვიგზავნავს ისეთ ტიპის ხელშეკრულების დადებას, რომელიც მართალია ზუსტად კანონში არ წერია, თქო სამოქალაქო კოდექსში არ წერია, მაგრამ ის სულისკვეთებას არ ეწინააღმდეგება. ეხლა ცალკეულ შემთხვევებში პარტნიორები რა პასუხისგებლობის რაციელს აიღებენ ამა თუ იმის თავისი ტიპის ხელშეკრულებიდან, ეს ბაზია დამოკიდებული იგივე სესხის აღების კონტექსში და ალბათ კარგად მოგიხსენებათ, რომ არ არსებობს ისეთი ხელშეკრულება, რომელიც გარკვეულწილად მაინც არ იყოლისინებს ამა თუ იმ ხარის მიერ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არაჯეროვანი ან
სრული შეუსრულებლობის შემთხვევაში რა შედეგები დადგებოდა და თქვა უნდა მეტი შეიძლება ათვალისწინებული იყოს ხელშეკრულების შესრულების რაღაც საგარანტიო პირობები. ასე რომ კორპორაციული მართვა რო როგორ არის იცით თუ ყველა პარტნიორი მიიღებდა ამ პროცესში მონაწილეობას. Machine და ის სულაც არ არის თქვა აუცილებელი მაინც და მაინც დარეგისტრირდეს საჯარო რეჯიმში თუ ისეთ ურთიერთობას არ არეგულირებს სისტემა რომელიც აუცილებლად წესდებაში უნდა ეწეროს კომპანიის წესდებაში რომელიც მოგხსენებათ რომ ის არის უნდა რეგისტრირებული სამეწარმეორე ესში მაგრამ მას აქვს სავალდებულო ხასიათი ანუ სავალდებულო შესასრულებელი სახელშეკრულებო სავალდებულო შესასრულებელი დატვირთვა და ბუნებრივია მექანიზმი ყველაზე დრამატულ შემთხვევაში იქნებოდა დავის განხილვა სასამართლოში, ხო, მაგალითად არბიტრაჟში, როგორაზედაც შეხვდებოდნენ მხარეები. აი ეს არის პასუხი. და ერთ-ერთი კითხვა კიდევ, აქ თუ არა მაგალითად მესამის ვალდებულება ხელშეკრულების დადებისას გადაამოწმოს აქ თუ არა დირექტორის ხელშეკრულების დადების უფლება. ვერ გავიგე კითხვა, აქ თუ არა მაგალითად მესამე პირს ვალდებულება ხელშეკრულების დადებისას გადაამოწმოს აქ თუ არა დირექტორის ხელშეკრულების დადების უფლება? მართალი გითხრათ, როგორ არა, უფლებაც აქვს და შესაძლებლობაც აქვს. და ამის მაგალითი არის ის, რომ სამეწარმეო ესტის ამონაწერები, ზოგადად სამეწარმეთა და არის სამეწარმეო არაკომერციული ინდივიდების რეესტრი, როგორც მოგეხსენებათ, არის საჯარო, ყველასთვის ხელმისაწვდომი და რა დასამალია მე თვითონ მაგალითად თუ მინდა გადავამოწმო რომელიმე კომპანიის დირექტორი ნამდვილად ესა თუ ის ადამიანია არის თუ არა რეზულტატის ადამიანი რომელიც მე საუბრებოდა მაგალითად მე თუ ხელი მიმიწვდება თავისუფლად საჯაროდ და შემიძლია გადავამოწმო და აქ არაფერი ისეთი საიდუმლო და ჩაშუშური არ არის პირიქით საჯაროა და გადავამოწმო სამეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული პირების რეესტრი ის ვებგვერდი რომ საჯაროა თქვენ კარგად მოიხსენეთ ერთად გითხრათ ვალდებულება, იცით აი თქვენ ისე და ვალდებულება არსად არ წერია ვალდებულებას ესე კაცრად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სასურველიებთ რომ ისე არ აღმოჩნდეს რომ ხელშეკრულებაზე ხელი მოეწეროს კომპანიასთან და აღმოჩნდეს რომ თურმე სხვა კომპანიასთან აპირებდით ხელშეკრულების ხელმოწერას, რაც შეცდომა არის, რაც მოიხსენებათ რომ გარიგების ბათილობის ერთ-ერთი საფუძველიც არის, ხო? ვალდებულება არ წერია ესეთი ამ ყოველ შემთხვევაში არსებული კავალდებულობით ჩვენ არ გვევალება რომ ეს შევამოწმოთ, მაგრამ ეს ისე და ისე საკუთარი ასე ვთქვათ უსაფრთხოებისთვის უჯობესია რომ ეს მოხდეს, ხომ? თუ ხელი მიგიწვდებათ მაგალითად იცით კომპანიის არეგისტრაციო ნომერიან კომპანიის დასახელება შეგვიძლია ნახოთ მეწარმეთა და არასამეწარმეო არაკომერციული პირების რეესტრში, რომელიც არის კიდევ ხელმისაწვდომი და ხელმისაწვდომი და აბსოლუტურად უფასოა ამ თქვა კომპანიის კომპანიის მარეგისტრირებელი საფუთების ნახვა ამ საჯარო რეესტრის საიტიდან. დიახ, ბოდით ჩვენ კიდევ მოვუწნენ რამდენიმე შეკითხვას და რამდენიმე წუთში, თქვა საახლოვდ ეს 5 წუთში შეგვიძლია დავასრულოთ. დავასრულოთ სიღრმეებში შესვლა, რა თქმა უნდა, შეიძლება თვითონ კორპორაციული მართვის მიმართულებით, მაგრამ ჩვენი აი დღევანდელი შეხვედრის მიზანიც ის არის, რომ მხოლოდ კორპორაციული მართვის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან განსაზღვრელ ფაქტორებზე გვესაუბრა. მე კიდე დაგევოდები თქვენ კითხვებისთვის. კითხვები აღარ გაქვთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევანს და ასევე ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს ბოლომდე ასე ვთქვით ერთგვარ დარჩენისთვის და იმედი მაქვს რომ საუდიტორო სივრცეშიც გვექნება შეხვედრის შესაძლებლობა. მეც ახლა არ დავიშურებ მადლობებს, რა თქმა უნდა. მადლობა პირველ რიგში ეკას და მის ორგანიზაციას. რა თქმა უნდა თქვენ ჩვენასაც მსმენელებო ყურადღებისთვის, შეკითხვებისთვის, მეც სხვა არაფერი არ დამჩენია თუ არა და არ გამოვავლინა ეს სომიერი ოპტიმიზმი, რომ აუდიტორიაში მოგოცეს აუდიტორიაში, არა მხოლოდ აუდიტორიაში, რატო აუდიტორიაში? იქნებ ეხა გაზაფხულდეს
და ასე ვთქვათ, არა აუდიტორია შემდეს, აუდიტორია და არა აუდიტორია მე პირადად მომენატრა, მაგრამ დახურული სივრცე ალბათ ყოველას მომეზრდა. იმიტომ რომ ყველანი მაინც ასე თუ ისე, მაგრამ მაინც სახში ვიყავ. ხო და გავიდეთ სადმე ლისის ტბის ტყეში ან კუნს ტბის ტყეში და იქ ჩავატაროთ ღია ლექცია პირბადების გარეშე, ყოველ შემთხვევაში იქ უფრო შესაძლებელი იქნებოდა ეს რაღაცა. საინტერესო იქნება ნამდვილად. ეს იქნებოდა უფრო საინტერესო და მერე აი ესე იგი ხუთ კაცზე რომ ერთი ძირი ხემაინს რო დავრგოთ და მერე იმ დღეს ესე იგი მე ჩემ თავს რა ვარგეო რომ ვკითხოთ, ალბათ კარგის მეც ვერაფერს ვერ გიტყვით საკუთარ თავზე და ერთმანეთზე პირველში, ასე რომ აი ეს იქნებოდა კორპორაციულ მართვაზე უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ჩემი გამოსახედით. კეთილი, მე ვეღარ მივადევნებ თქვენს ყველა მესიჯს, კითხვა არის, მე კიდევ ერთხელ გადავამოწერ და ძალიან დიდი მადლობები თქვენ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მართლაც ვიყოთ ზომიერად, მაგრამ ოპტიმისტები. და ვიმედოვნოთ, რომ ესეთი შესაძლებლობები გვექნება ყოველში, არა მხოლოდ ონლაინ, არამედ თუნდაც ინფორმატით, რაც თქვა ეკანა, ან თუნდაც ინფორმატით, რაც ვთქვი მე. მადლობა კიდევ ერთხელ ეკა თქვენ ორგანიზაციას და თქვენ თითოეულ სპენელს. აა, დაკისურებ წარმატებას.